კერძო სექტორის მიერ გამოცხადებული ვაკანსიების რაოდენობა მზარდია, მხოლოდ HRG-ზე ამ დროისთვის 3700 ვაკანსია განთავსებული და თებერვლიდან ამ რაოდენობის მნიშვნელოვან ზრდას ელიან. კადრებს ეძებენ გაყიდვების ჰორეკა სექტორის, IT-ის, საბანკო სექტორებში, თუმცა აქამდე კერძო სექტორის მთავარი მიზანი თუ კვალიფიციური დასაქმებულის მოძებნა იყო. ახლა ისინი ნაკლებ კვალიფიციური კადრებზეც თანახმა არიან, თუმცა სამუშაოს მაძიებლებისგან დაინტერესება საკმაოდ დაბალია. Ბიზნესი მთავრობას პროფესიული პროგრამების განვითარებას და პოპულარიზაციას სთხოვს. გიგაბენია არ ყვებდა თუ რატომ ვერ პოულობს ბიზნესი საჭირო კადრებს, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში მუშაობა მზარდია და ფაქტია, რომ ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება სამსახური. რეალურად სად არის პრობლემის სათავე? გიგა, რას ამბობენ თვითონ დამსაქმებლები? როგორია მათი მოსაზრება ამ მიმართულებით და პრობლემის გამოსავალი როგორი უნდა იყოს? Ana, pirul rugăciune vitcui imasrom, kerzo sectorul istoric calificiuri cadrebis deficiti pandemia am dezgamat ceva, i cotum sa lockdown ma dar stabil durma epidemiologi urma vitarebam companie ma is cadrebis da carguina, companie ufesorat companie psis cadrebis da carguina, romlevzet tavis rozem nișolovani resurse chades. Business sector și samușa odzali zebnas, agzele benda vacanție bis raudenobat izrtebam. Amet abzem holod HRGZ, samiata șuidasi vacanția gantavsebuli rat oriatas oats celtan ședarebit, ormuțta orprocentianism. Zrda oriata schrametan ședarebit ki oțin. Vacanție bis oțta sami procenti aris gakidvebis sectoridan mas mostevs horeca sectori romelitsa tuebis gamavlobashi pirvel adgilsi kavebda, tumca ahla man meore adgilze gadmoinatsoda vacanție bis 15% soret horeca sectoridan aris gamotxadebuli. IT sectoridan aris vacanție bis 9% tams samushao zalas edzeben aseve samedicino sektorshi da svatashoris HRG-ze ჯიში აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ გააქტიურდნენ დამსაქმებლები და ასევე აღსანიშნავია, რომ თავად სამუშაო ძალის ეს წარმომადგენლებიც, რომლებიც ეძებენ სამუშაოს, ეს ადამიანებიც გააქტიურდნენ, 7% უჭირავს მას და საბანკო სექტორიდან 6% არის ვაკანსიები გამოცხადებული. სამუშაოს მაძიებლების მხრიდან დაინტერესება კი საკმაოდ ნაკლებია. როგორც ინგა შახბაზიანი აღნიშნავს, ადამიანები რეზიუმეებს ნაკლებად აგზავნიან და კადრების პოვნა თითქმის ყველა სექტორს უჭირს, თუმცა განსაკუთრებით გამოირჩევა ჰორეკა სექტორი. Ასწრები, როგორც ითხარ, ადრე თუ პირობითაც ხარ, თუნდაც კონცენტრის მიმართულებით იყო განკუთვნილი 10 ვაკანსია მიმდინარეში, დღეს არის განკუთვნილი 50. შესაბამისად, მომხარებელს, როდესაც შემოდი საიტზე, ბევრად მეტი არჩევანი საშუალება აქვს და უკვე იღებს გადაწყვეტილება სად გააგზავნოს CV. ამიტომ არის, რომ კომპანიას ბევრად ნაკლები CV შეძლის სამაფი ვაკანსიაზე. მეორე მიზეზი არის უბრალოდ პანდემია, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი თავს იკავებს ახალი საფაქტორის ორმისგან, ან თუნდაც საფაქტორის შეცვლის და განსაქმების ისან ყოველდღე, იმიტომ რომ ისინია პირადად ამ პანდემიის გამო ფაქტ ჯანმრთელობის პრობლემა შექმნა და ამის შემდეგ. აღსანიშნავია, რომ საქართველოში უმუშევრობის დონე 19.5%-ია და ქვეყანაში 310.000 ადამიანი არ მუშაობს. უმუშევრობის მაღალი მაჩვენებლის ფონზე კი კერძო სექტორი კადრებს ვერ პოულობს. როგორც ბიზნესი აღნიშნავს, ისინი დაბაკვალიფიციურ კადრებზეც თანახმა არიან, თუმცა შეთავაზებულ ვაკანსიებზე სამუშაოს მაძიებლები ხშირ შემთხვევაში უარს ამბობენ. აღსანიშნავია, რომ ეს ტენდენცია ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანაშიც შეინიშნება, რაც პანდემიის პერიოდში მუშაობის შიშით აიხსნება. ბლუმბერგი ცნობით, გასული წლის მესამე კვარტალში ესპანეთში, იტალიასა და საბერძნეთში უმუშევა 7 მილიონზე მეტმა ადამიანმა უარი თქვა შეთავაზებულ სამსახურზე. საქართველოში არსებული კომპანიების წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ამ მხრივ ჰორეკა სექტორი ლიდერობს, რადგან მოსალოდნელი შეზღუდვებისა და არაპროგნოზირებადი გარემოს ფონზე სექტორში დასაქმებისაგან ადამიანები თავს იკავებენ. დასაქმებული ადამიანების უმეტესი ნაწილი სხვა სექტორებში დასაქმდა, ნაწილმა კი ქვეყანა დატოვა. ბიზნესი მზარეულებს, მენეჯერებს, მიმტანებს, დამლაგებლებს და თითქმის ყველა რგოლის თანამშრომელს ეძებს. მიუხედავად იმისა, რომ ხარისხი მომსახურების და თქვა თანამშრომლის ხარისხი და კვალიფიკაციები არანაირად მაღალი არ არის, პირიქით იმაზე მინიმალურზე ვართ თანახმა, ვიდრე ოდეს მე ვიყავით. მიუხედავად ამისა, ხელფასების მომატება მაინც დავიწყეთ, ოღონდაც ვინმეს რამე დაინტერესდეს და ჩვენთან მუშაობა დაიწყოს. მზად ვართ ანაზღაურებით, ჩვენ აბუნას ღაურობთ, ვასწავლოთ, დავატრენინგოთ და დავასაქმოთ. და მათი პირველივე დღე ტრენინგისა იყოს ანაზღაურებული ჩვენს მიერ. აი ამ ფონზე და ამის მიუხედავადაც მინდა გითხრათ, რომ მუდმივი ნაკლებობა გვაქვს
თანამშრომლების. Პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი მექანიზმი და გზა იყო დასაქმების ფორუმი. Შესაბამისად ჩვენც ჩვენი მხრიდან მათ ჩვენს წევრებს და არამარტო წევრებს შევთავაზეთ ასეთი ტიპის მხარდაჭერა. ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული გადამზადების მიმართულება. Იქიდან გამომდინარე, რომ სამშენებლო სექტორს, ისევე როგორც ვაჭრობას, ჰორეკას, სხვადასხვა სექტორებს ჭირდებათ მუდმივად ასეთი ტიპის გადამზადებული კადრები. Გადინება არის ძალიან მაღალი. Profesiuli განათლების ხელშეწყობა რომ საჭიროა, ამაზე მთავრობაშიც არაერთხელ უსაუბრია. Ზუსტად 7 თვის წინ ეკონომიკის მინისტრის მრჩეველმა ვალერი ჩეხერიამ ბიზნეს ფორმულას მაყურებელთან თქვა, რომ მისი რჩევით ეკონომიკის სამინისტრო კერძო სექტორს კადრების დეფიციტის აღმოფხვრაში დაეხმარებოდა. Ამის გაკეთება მას პროფესიული განათლების ხელშეწყობითა და იმ პროგრამების განვითარებით სურდა, რომელსაც ბიზნესი იტყოდა. Მას შემდეგ საკმაოდ დიდი დრო გავიდა, თუმცა არც გეგმა ჩანს და არც თავად ვალერი ჩეხერია. Ჩვენ რამდენჯერმე შევეცადეთ მას დავკავშირებოდით, თუმცა უშედეგოდ. Ministris mrchevel savaraudot uke urchies, rom biznes formulastan ar unda itanamshromlos. Მადლობა გიგა, გიგა ბენიამ გაგვეცნო, თუ რატომ აქვს დამსაქმებელს კვალიფიციური თუ არაკვალიფიციური კადრის მოძიების პრობლემა იმ ფონზე, როცა ქვეყანაში უმუშევრობა გაზრდილია და ათასობით, ასიათასობით ადამიანი არის უმუშევარი.